საღამომ შვიდობის კიდევ ერთხელ მოგესალმები, თქვენ უყურებთ ახალ პარადიგმას, რომელსაც მე უძღვები, მე მერაბ ჭიქაშვილი ვარ. დღეს ამ შაბათი არაც იმას ნიშნავს, რომ გენერალი ინტერნეტი ბატონი გურამ ნიკოლაიშვილი, როგორც თუმარი, ასევე ჩემი თანაწამყვანი და ჩვენ ხშირად ყოველთვის ორიენტირებული, რა თქმა უნდა, მსმენელზე და მაყურებელზე, ბატონ გურამთანაც ვცდილობთ ყოველ შემთხვევაში, რომ მიმდინარე მოვლენებზე, განსაკუთრებით კონფლიქტებზე და ჩვენი ქვეყნის უსაფრთხოებაზე, თავდაცვაზე ვისაუბროთ ხოლმე. მოკლედ, ეკრანზე მითითებულ მისამართებზე თქვენ შეგიძლიათ ძალიან მარტივად მოგზავნოთ, როგორც Facebook-ზე, ასევე YouTube გვერდზე და ახლა უკვე Telegram არხზე და რაც ყველაზე მთავარია, QR კოდის მეშვეობით შეგიძლიათ მარტივად მოგზავნოთ მსოფლიოს ნებისმიერი კუთხიდან, სადაც არ უნდა იყოს თქვენი მობილურიდან გაჯეტით, ან რითიც ჩვენ გვაკვირდებით და გვიცმენ და გვიყურებთ, დაანათოთ და თქვენთვისაც ძალიან მარტივად და ეფექტურად გამოჩდება თქვენ სოციალურ ქსელში, იქნება ეს თუ Facebook-ზე თუ ასე შემდეგ, შეგიძლიათ ვაყური გვადევნოთ. მოგესალმებით ბატონო გურამ. სალამ. ესე იგი, ხანდახან არის ხოლმე რომ ემთხვევა, ხანდახან არის არ ემთხვევა, ჩვენ ხშირად ვიწყებთ ხოლმე და თქვენ განსაკუთრებით ყოველთვის აღნიშნავთ თუ რამე მისალოცია სამხედროებზე, თუ რამე ვთქვათ წინა გადაცემაში მაგალითად დააჯილდოვეს და მართლა კარგი იყო, რაც ნახეთ და აი დაუმში დაღუპული ოჯახის შობლები, რომელსაც გმირობის ორდენი გადასცეს. მაგრამ დღეს აი მაქვს ბედნიერება მე, რომ მოგილოცოთ, განსაკუთრებით თქვენ მოგილოცოთ. მოკლედ, დღეს არის სარაკეტო ჯარების და არტილერიის დღე და საბჭოთა დროინდელი. კი ბატონო, საბჭოთა დროინდელი, ნუ ამასაც მე რეიტყვი, თუ როგორ დააფუძნა, ვინ დააფუძნა ეს დღე. მე მინდა თქვენ მოგილოცოთ განსაკუთრებით, რა თქმა უნდა, როგორც ყველა სამხედროს, მაგრამ განსაკუთრებით თქვენ მოგილოცოთ ეს დღე, იმიტომ რომ მაინც არტილერიის დღე, კი, სარაკეტო ჯარების არტილერიის დღე, უშუალოდ თქვენ გიხებათ. ორადორი კაცი ვიცი ისტორიიდან, ერთი ვიცი, რომელიც სერიოზული არტილერისტი იყო, ეს იყო ნაპოლეონ ბონაპარტე, რომელსაც ძალიან ბევრი წარმატება ჰქონდა სწორედაც მისი აი გამოცდილებით და აი ცოდნით და სულ ამბობ ხოლმე, თქვენ ხართ ადამიანი, რომელსაც ყოველთვის ამბობთ ხოლმე თქვენ კონკრეტულ უშუალო საქმეს და თქვენ უშუალო პროფესიას, მით უმეტეს ჯარში და სამხედრო კუთხით, რასო გილოცავთ და თქვენი სახით მე მინდა ყველას მიულოცო ეს დღე და ყველას მადლობა ვთქვა, ბატონო გურა, მადლობა გითხრა თქვენს და ყველა. ეს ვინც დაამთავრა თბილისის საარტილერიო სასწავლებლად და ვინც ბუნებრივია ემსახურებოდა და ემსახურება ჩვენი ქვეყნის მოსახლეობის და ჩვენი ქვეყნის უსაფრთხოებას და მშვიდობას, და ასე რომ გილოცავთ. დაიწყოთ, თქვენ შეგიძლიათ დაიწყოთ, რა თქმა უნდა, თქვენი მოიწყოთ. მოკლე ისტორია კარგი იქნება. აი თქვენ ხაზე გავუსით საბჭოთა, ნეტა ბევრი საბჭოთა კავშირის დროს დაფუძნებული და გაკეთებული, აშენებული და შექმნილი ვითარდებოდა ეს სისტემა, როგორც მაშინ იყო. მაგრამ ნუ რას ვისაუბრებ? ეს სასწავლებელი დაარსებული არის 1862 წელს. აი ჩვენ ახლა უყურებთ და ნახეთ, გრიგოლ ორბელიანი გამოდიოდა მისი პირადი ხომით ალექსანდრე მეორეს, ალექსანდრე მეორემ და ბარატინსკი მოყვებოდა მას გენერალ გუბერნატორი, ვიცე გენერალი იყო, ვიცე გენერალ გუბერნატორი იყო გრიგოლ ორბელიანი და ის ავადყოფობდა ხშირად ხანსაფრანგეთში, ხალკარნო ვარაში იყო, ხან სად და ხან სად, იმიტომ ძალიან ავადყოფი იყო. მაგრამ ალექსანდრე მეორეს ჩამოყვა და თხოვნა, რომელიც ჰქონდა გრიგოლ ორბელიანს, დააკმაყოფილა და ჩამოყალიბდა თბილისის იუნკერთა სასწავლებელი 1862 წელს. 162 წლის არის ეს სასწავლებელი, რომელიც დაამთავრა. მე ამ სასწავლებლის კურსდამთავრებულები 500-ზე მეტი გენერალია და ეს ახლა რო გაამრავლოთ 100-ზე ამდენი პოლკოვნიკი, კიდე უცროსი ოფიცრები რამდენი და როგორ ახლა წარმოიდგინეთ ჯარები, ერთ-ერთი უდიდესი დამსახურება ამ სასწავლებლის არის ის, რომ ამ სასწავლებლის იუნკერები და შემდეგ ოფიცრები, რომლებიც გახდნენ, ესენი მანჯურიაშიც კი იბრძოდნენ 1904-1905 წელს, მაშინაც იქ იყვნენ და ამიტომ დამსახურება ძალიან დიდი აქვს ჯერ იმპერიაში, რუსეთის იმპერიაში და შემდეგ, როდესაც უკვე 1918-21 წლებში ეს სასწავლებელი იყო, ის პირველი იუნკერები, თქვენ გახსოვთ ტაბახმელას ბრძოლები, ესენი მონაწილეობდნენ, ძალიან ბევრი მონაწილეობდა, ბევრს დაიღუპა ძალიან ეს იუნკერები, მაგრამ შემდეგაც უკვე, როდესაც უკვე აქ
ქიოდა ზაკავკასკარ პიხოთ ნა შკოლა ზეპეშა. ზეპეშა სადაც დამთავრდა ამიერკავკასიისთვის აბზალებდა ამზადებდა ფეხოსანთა ოფისრებს. და ამ ლესელიძე მაგალითად ეს სკოლა დაამთავრა იმ 21 წელს ზუსტად. და იყო 20-ის მეთაური. და 29 წელს ამ სასწავლებელში ჩამოყალიბდა საარტილერიო კურსი ერთი. და 26 წლიდან უკვე და გახდა ტაო, უფრო სწორად ტგაკუ. თბილისის გორნა არტილერიის უჩილიში. სამთო. სამთო და რატო იყო არჩეული, რომ აი არტილერისტები უნდა ყოფილიყვნენ თბილისიდან, იმიტომ რომ საარტილერიო სასწავლებელი იყო ყოველთვის 6. მანამდე 5 იყო, იყო ოდესის, იყო სუმის, იყო კალომნეს და ლენინგრადში, მაგრამ ლენინგრადში ზოგჯერ 2 იყო, მე შეამცირეს 2 შემდეგ გახდა 1, მაგრამ თბილისში დატოვეს და თბილისში განსაკუთრებული როლი ჰქონდა, რომ სამთო იყო, ანუ სამთოს როლა, რომელიც აბსოლუტურად სულ სხვა როლა არის. ცესლის წარმოება, ცესლის მართვა აბსოლუტურად, ესე იგი რომ წარმოიდგინოთ, აი ქედი არის, ხო? ქედის იქეთა მხარ, უკუ მხარეს, იქიდან რომ ჩამოვარდეს ჭურვი და მისი კორექტირება რო გაკეთდეს, აბსოლუტურად სულ სხვა ვიდრე ის, რომელიც ქედის აქეთა მხარეს. საერთოდ სამთოს როლა ისედაც ძალიან რთული არის, იმიტომ რომ ის სადაც სწორია, და სწორ ადგილზე არის, იქ სხვანაირად არის. მაგრამ ამას არ აქვს მნიშვნელობა. 1943 წელს იოსებ სტალინის მიერ ბრძანებით ესე იგი დადგინდა უფროსორ მაშინ არტილერიის დღე, ან რაკეტები არ იყო მაშინ. არტილერიის დღე. ეს არტილერიის დღე იყო 1941 წლიდან დაწყებული ზღუდე, რომელიც მოსკოვის ირგვლივ შეიქმნა, პირველი ზღუდე ზუსტად არტილერისტებმა დააკანონეს, რადგან იქ ვერ გადიოდა ტანკები, ყველა ხლართები რაც იყო, მაგრამ საცეცხლე უზრუნველყოფა ტანკები, თქვენ გახსოვთ ასე ბატარეა ფლიოროვა. აი ბატარეა ფლიოროვა, რომელიც იცავდა მოსკოვის მისადგომებს და 28 ტანკი, პამფილოველები გახსოვთ თქვენ, 28 ტანკი გაანადგურა. კაპიტანი ფლიოროვი, რომელიც იყო ისეთივე ისეთი, რომელიც პირველი იმის გრადის ტიპის, აი RSZO რეაქტიული სისტემის მეთაური იყო, კატიუშები ქვიოდა იმას. BM 7, BM 8, ну ის იცვლებოდა ყოველთვის, ისმის რაღაც ახალი ამატებოდა, კეთდებოდა. ამან ესე იგი პირველი ზალპი 19 ნოემბერს იყო მისი პირველი ზალპი და ამ დღესაც, რადგან ამ ზალპმა ძალიან ბევრი ცვლილება შეიტანა ფრონტის ხაზზე, მაშინ გაჩერდა უკვე მოსკოვთან მისადგომებთან ფაშისტური გერმანიის ჯარები და აქედან დაიწყო უკვე ათვლა მისი უკუგდება უკვე გერმანიის საზღვრამდე და 45 წელში თქვენ იცით რომ ეს დამთავრდა გამარჯვებით. 53 წელს დაიწყო შეარაღებული ზალების რეკონსტრუქცია. სტრუქტურები უკვე ამ 3 წლის თითქმის ომმა გვიჩვენა, უჩვენა უფრო საბჭოთა კავშირის იმ მხედრობას, თვითონ მართვის აპარატები, სამხედრო სამრეწველო კომპლექსი, რომელიც გადატანილი იყო, როგორი ჯარი უნდა ჩამოყალიბებულიყო და როგორ უნდა ებრძოლა მას. აქედან გამომდინარე ბევრი რაღაც, მათ შორის ფორმა და ის რუსეთის ჯარის ისი სამხრეები რო იყო, ხო? ის სამხრეები დაუბრუნდა მას და 53 წელი საერთოდ ცნობილი არის საქართველოს პატრიარქთან და მიმართებაში, დაუბრუნდა საქართველოს ეკლესიას წინანდელი, მანამდე 1810 თუ რომდენი წელი იყო, 12 წელს მიღებული, ესე იგი რომ შეუერთეს რუსეთის საპატრიარქოს. ეს გამოეყო უკვე ცალკე საპატრიარქო გახდა. ანუ მე რისი თქმა მინდა, თბილისმა საერთოდ 28 წლიდან პირველი არტილერიის კურსიდან და შემდეგ უკვე 45 წლამდე ომისათვის გამოუშვა 26000 არტილერისტი. აი ოფიცრებზეა ლაპარაკი. დაჩქარებული კურსები იყო, ერთთვიანი კურსი იყო, იყო კურსები, რომელიც სამთვიანი იყო, მაგრამ ისინი 20-ის მეთაურებს და ბატარეის მეთაურებს ამზადებდნენ. და ესენი корпуსები იქნებოდა, იქში პირდაპირ მიდიოდა და კავკასიის დაცვა და მისი საცეცხლე артиლერიის საცეცხლე უზრუნველყოფა ზუსტად რომ თბილისის კურსანტების უფროსოთ ოფიცრების დამსახურება არის. აი აქედან იყო მაგალითად ოგანოვი, ლეიტენანტი ოგანოვი თბილისის საარტილერიო სასწავლებლის კურსდამთავრებული, რომელმაც აი ორჯონიკიძესთან აი შემოსასვლელი, რომელიც აქეთ მოდიოდა უკვე ლარსის ხეობისგან, იქ გააჩერა და გაანადგურა, ნუ არ მახსოვს ზუსტად, მგონია 13 ტანკი.
განადგურა მისმა ოცეულმა, ისიც დაიღუპა. ოცეულის მეთაური იყო, იქ ჩაიბარა ასეული ზუსტად, უბრალოდ ბატარეა და ეს დაიღუპა. და ამიტომ ეს არ არის სარტილერი, არტილერიის ძღე, რომელსაც ჩვენ ლაპარაკობთ ახლა, ეს ჩვენ საბჭოთა ისინი რა გვინდაო, საბჭოთა არ არის, ეს არის ბრძოლაში მოპოვებული და აი ამ არტილერიის კურსდამთავრებულები 54% თბილისის საარტილერიო სასწავლებლის კურს დამთავრებულები, ესენი იყვნენ სასცხლე ოცეულების და ბატარეის მეთაურები. და თუ ამ მონაკვეთში 41 წლიდან 45 წლამდე ვთქვათ, განადგურდა 1000 ტანკი, აი 540 ტანკი განადგეს, მე ისევ ლაპარაკობ, ვირტუალურად ლაპარაკობ, აი ზუსტად ამ კურს დამთავრებულებმა. ამ სასწავლებელს 66 საბჭოთა კავშირის გმირი ყავს, იქ 3 ყავს ღირსების ორდენი, ორდენ სლავი. აი სამივე იმის ხარისხის კავალერი ყავს და მის შემდეგ ავღანეთის ომშიც იქაც ყავს ჩვენ მარტო ლენინის ორდენისანები, რომელმაც თბილისის ტაუ დაამთავრეს, 1000-ზე მეტია. და ორდენები და მედლები დანარჩენი ძალიან ბევრი. არის ასევე 3 გმირი, საბჭოთა კავშირის გმირი იქიდან, რომელმაც ეს სასწავლებელი დაამთავრა. მე მინდა მიულოცო დღეს ყველა ჩვენს ტაუ დამთავრებულ არტილერისტებს. მე მინდა დავიწყო გია ღარღარაშვილით. გია ღარღარაშვილი, რომელიც 80-იან წლების მეორე ნახევარში დაამთავრა ეს სასწავლებელი და ჩვენ ვიცით, რომ ის მსახურობდა დასავლეთ ევროპაში, მსახურობდა ნახიჩევანში, მსახურობდა ახალციხეში და შემდეგ ემსახურებოდა და ყველა ესო და გამოიყენა ჩვენი ჯარისათვის საბრძოლო მოქმედებებში აფხაზეთში. მე მინდა მას პირადად მიულოცო, მე მინდა არტილერიის, არაჩვეულებრივი რეაქციული არტილერიის მეთაური იყო ლორია, თეიმურაზ ლორია, მინდა მას მიულოცო, ეს ყველაფერი ის დღეს უზრუნოდ არის და ჩვენ ალბათ დახმარებასაც გაუწევთ, თქვენ მაშინ ვილაპარაკეთ, მაგრამ ამას და ალბათ ანგარიშები და ისინი იქნება და აუცილებლად შეუხმით იმ პირობებს, რომ რეაბილიტაციის თუნდაც ის, რომ შეეძლოს თავისით გადაადგილება და ბოლო ფსიქოლოგიური განწყობა დახმარებას. საქართველოს ჯარი უნდა დარწმუნებული იყოს იმაში, რომ გენერალი, ქართული ჯარის გენერალი, ის მივიწყებული არავისგან არ იქნება. თითო ლარს შევკრიბავ, თითო ლარს შევკრიბავ ჩვენ, მაგრამ ყველაფერს გავაკეთებთ იმას, რომ გია ღარღარაშვილის, რომელიც ლოგინზია მიაჭული, თემურაზ ლორიას და ბევრი ოფიცრები, რომელიც ჯანმრთელობის პრობლემები აქვს, ნუ ასაკიდანაც გამომდინარე. განსაკუთრებულად მინდა მიულოცო თენგიზ ოშხენას, რეაქტიული პოლკის მეთაური საბჭოთა ჯარის ამიერკავკასიის ნომერ პირველი იყო. მეორე საარმიო კორპუსის მეთაურს, პრეზიდენტის სამხედრო მრჩეველს, ვალერიან ქვარაიას. ვალერიან ქვარაია, ეს არის ყველაზე დიდი თანამდებობა ქონდა არტილერისტებს შორის, ვინც მოქმედი ვიყავით და აფხაზეთის ომში ვიყავით, მას სარაკეტო ჯარების და არტილერიის უფროსი იყო დივიზიის. ნუ მე ვიყავი, მაგრამ მე უფრო პატარა ის ვიყავი დრო, ვიდრე ის, მაგრამ ის უგამოცდილესი აფხაზეთის ომში, უდიდესი დამსახურება არის მისი. უდიდესი. პირველ არტილერის და საერთოდ ითვლება ვალერი ქვარაია ქართული არტილერიის მამად. ქართული არტილერია რაც ჩამოყალიბდა, ეს მის მიერ შექმნილი სტრუქტურები და ჩამოყალიბებული არტილერია არის. ნომერ პირველი არტილერისტი, როგორც მასწავლებელი, როგორც მსროლელი, როგორც ამოცანის შემსრულებელი, ის, რომელიც ესე იგი უზომოს, მე მგონი ოჯახზე უფრო მეტად უყვარს ეს არტილერია. აი ასეთ შედარების იმას, ეს არის ემზარ ჭოჭუა, გენერალ მაიორი ემზარ ჭოჭუა, მასაც ულოცავ მე ამ დღეს, ულოცავ, იმიტომ რომ ადამიანმა, ესე იგი მას შეუძლია ერთ ჯარისკაცთან, ხო? ერთი დღე თავიდან ბოლომდე, ეს 24 საათი თუ გინდათ, ის მარტო ჩაატაროს ერთ ჯარისკაცთან. აი ასეთი და ოფიცრების და იმის ისინი ყველაზე დიდი დანაშაული არტილერიის რა შეეძლო ჩაედინა, ეს იყო ის, რომ დაეგვიანა ის, რომ სასწავლებებს ატარებდა, ცეცხლის მართვას ატარებდა, კომპლექსურ მესადინეობებს ატარებდა და აფხაზეთში ომში, აი ზუსტად ემზარ ჭოჭუამ აჩვენა ყველას, რომ ქართული არტილერია არის იმის ღირსი და არის იმისი დამსახურება არის, რომ სოხუმში ჩვენ 4-6 დღე საბრძოლო მოქმედებებში ჩვენი სახელი, არტილერისტების სახელი იყო სრულიად დამტკიცებული იმით, რომ ერთ-ერთი საუკეთესოები ვიყავით. საბჭოთა ჯარშიც ასეთები ვიყავით. ყველაზე მეტი, ვინც სამხედრო საარტილერიო აკადემია დაამთავრა, იყო თბილისის
სხვა სასწავლებლებთან შედარ. თბილისის საარტილერიო სასწავლებლის კურს დამთავრებულები. მე მინდა ასევე მიულოცო იმ артиллерисებს, ანდა თუნდაც ასე თქვა, უფრო კარგი იქნება. ის რომლებიც ახლა ასეთი ისინია, ყოველას ვერ ჩამოსული ძალიან ბევრია, ისინი, მაგრამ იმ артиллерисებს, რომლებიც დღესაც მსახურობენ, აი, მიშა კამხაძე, პოლკოვნიკი მიშა კამხაძე, დღესაც არის აბსოლუტურად 60-ანას როგორც артиллерисი და ვიცი რომ ერთ-ერთი ყველაზე დამსახურებული არის. არ მინდა ახლა თქვა, სად არის, როგორ არის, მაგრამ მე ასე ვფიქრობ, რომ ის დაგვიბრუნდება საქართველოში და აუცილებლად ჩვენ ქართულ артиллерიას ემსახურება. მე მინდა ჯიმი გამომჩა გვარდა მე რე იმასვე ზამ. ა? არა, მნიშვნელობა, ხო. ის артиллерисტები მინდა დავლოცო დღეს, აი კალანდაზე არის ასეთი პოლკოვნიკი კალანდაზე, რომელმაც ესე სარაკეტო ჯარების, არმიის სარაკეტო ჯარების და артиллерიის აი იმ ჯგუფში იყო ერთ-ერთი წამყვანი ფიგურა, штаბის უფროსის მოადგილე იყო артиллерიის ჯგუფის, სარაკეტო ჯარების და артиллерიის სარდლის მოადგილე, штаბის უფროსის მოადგილე იყო. ძალიან დიდი თანამდებობა ჰქონდა მათ. მე ვფიქრობ, რომ ბევრი რო არ ვილაპარაკოთ, ასე დაღუპულები ძალიან ბევრი ყავს ჩვენ აფხაზეთის ომში, დაღუპულები ესენი ჩვენ გენერალურ штаბის უფროსი რომელიც მაისურაზე იყო ასეთი დავით მაისურაძე, რომელიც დაზვერვის უფროსი იყო, მაგრამ ის სამსახური დაიწყო არა უბრალოდ დაზვერვიდან, ის артиллерიის დაზვერვიდან. მე შემდეგ დიდ დაზვერვაში გადავიდა და ისეთი ისინი გენერალურ штаბის უფროსი იყო ჩვენთან. აბდრო ცხიტიშვილი გენერალურ штаბის უფროსი, ზაურ რუჩაძე თქვენ გახსოვთ, სარდალი იყო, მინისტრის მოადგილე იყო, მეორე საარმიო კორპუსის სარდალი. მე ახლა ბევრი რო არ ვილაპარაკო, მე და ყველას მოგილოცოთ თქვენ. ყველას მინდა ისურვო ჯანმრთელობა, მინდა რომ თქვენ აი ამ ცხოვრებით, რასაც თქვენ ცხოვრობთ და დღესაც რომ შეგიძლიათ საარტილერიო აი артиллерисტების მომზადება, მაგრამ ამისათვის საჭირო არის ის ნება, ბატონო მერაბ, რომელიც ჩვენმა მთავრობამ უნდა გადაწყვიტოს თავდაცვის სამინისტრო, იმიტომ რომ ეს ჩვენი სასწავლებელი, სახელოვანი სასწავლებელი, სადაც ესე იგი კვინიტაზე რო არის, იმას აქვს კოტე აფხაზი, რომელსაც ეს სასწავლებელი აქვს დამთავრებული, უამრავი კუროპატკინი, იმისი სარდალი რომ იყო ჯარების რუსეთ იაპონიის ომში, იმას რომელსაც აქვს გენერლები, უამრავი გენერლები რომელსაც ეს აქვს დამთავრებული, აი ეს ტრადიციები რო შენარჩუნდეს, მე ვფიქრობ, რომ ის თავდაცვის სამინისტრო რო არის ახლა განლაგებული თქვა თემაში, რა ქვია, თავდაცვის სადაც საარტილერიო სასწავლებელი იყო თბილისის, ეს არის უდიდესი დანაშაული. უდიდესი დანაშაული, სასწავლებელი და ოფიცერი უნდა მზადდებოდეს იქ. საარტილერიო ფაკულტეტი უნდა გაიხსნა საარტილერიო, სატანკე, საერთო საჯარისო და სხვა სასწავლებლებში, მე ვლაპარაკობ ინსტიტუტებში და უმაღლეს სასწავლებლებში, აუცილებლად კათედრა უნდა ჩამოყალიბდეს ის სპეციალობები, რომლებიც იშვიათი არის, ეს იქნება კავშირგაბმულება, იქნება საქიმიური, იქნება რაღაცა, რო იქ მომზადდეს, რომ ჩვენ კადრის, აი ხვალ რომ ღმერთმა არ ქნას, მე ამისთვის აი ხსულ ლოცულობ, რომ ომი დაიწყოს, ომი რო დაიწყოს, ჩვენ რეზერვის ოფიცერი, რომელიც შეცვლის იმას, რომელიც ჯარში არის დღეს, ოფიცრები, იმას ვისაც შეცვლის, აი მაგალითად დაიწყო საბრძოლო მოქმედებები, ჩვენ ვიცი, საბრძოლო მოქმედებების დროს იღუპება. თავდაცვაში იღუპება 20%, სამჯერ მეტი ესე იგი იჭრება და გამოდის ფრონტიდან და რჩება მხოლოდ მისი 20-30%. ამ 30%-ს შეიძლება შევსება. შევსების ის რეზერვი ჩვენ არ გაგვაჩია. ოფიცრები რომ დაკომპლექტდეს 3-4 ის რეზერვის ის კომპლექტი რო იყოს, მაგალითად არის артиллерიო ბრიგადა, მისი დაკომპლექტება რომ მოხდეს, მაგალითად კიდე 2 ბრიგადის, ამისი ოფიცრები არ არის. და ამაზე მე მგონია სახელმწიფო, რომელიც არ ფიქრობს დღესაც, ჩამოყალიბდა ახალი პარლამენტი და ისე ამ პარლამენტში თავდაცვის და უშრობის კომიტეტში ისევ სამოქალაქო პირები ყველა. არც ერთი სამხედრო არ არის. მე მინდა მიმართო ბიზინა ივანიშვილსაც, რამდენჯერაც არ ვლაპარაკობ, აქ არ გამოდის ისე რომ ერთხელ მაინც მოგვისმინოს, არ შეიძლება ეს დაუძახოს იმ გამოცდილ გენერლებს, გამოცდილ პოლკოვნიკებს, ვინც არიან ბენიძე, გენერალი პოლკოვნიკი ბენეს, უგანათლებულესი პირო, რაც აკადემიები არის, ხო? ყველა აკადემია დამთავრებული აქვს. ყველა თბილისის უმაღლეს სასწავლებელი ხო აქვს დამთავრებული. დამთავრებული აქვს ის რა ქვია
აკადემია მოსკოვში საერთო საჯარისა. დამთავრებული აქვს აკადემია იმაში მარშალის იმაში გერმანიის გენერალურ შტაბის აკადემია დამთავრებული. ეს დამთავრებული აქვს ზის სახში, ზის სახში და აი რაღაც პენსიაზე და იმაზე, ნუ ჯარ დამთავრება შეიძლება არ უყოს, მაგრამ ლექსები საკითხავს რო შეუძლია. მომზადება ხო შეუძლია, ძალიან მომთხოვნი. მომთხოვნი, ვიცი როგორი მომთხოვნი, ვინ არ ეხვეწებოდა ერთ-ერთ იმას, რა ქვია, გამოშვების დროს კურსანტს, ნიშანი არ დაუწერა. ვინ არ ეხვეწა? მინისტრმაც ეხვეწა და არა. მასეთები არის, ანუ მასეთ სპეციალისტები ჩვენ ყავთ. ნიკა აღლაძე ასეთ მასაც ეკითხებოდნენ, პოლკოვნიკი აღლაძე. აკადემიაში ნიშანი დაუწეროთ რაღაც, რომ კურსიდან კურსზე გადავიდეთ. არ დაუწერა. და იძულებული იყვნენ მაგი აკადემიიდან გამოეშვათ. და ის რადგან იმას ხوام დაუწერა, ამა დაწერა ბატაკი და წამოვიდა. აი ასეთი ოფიცრები ჭირდება ჩვენ. ჩვენ ვიდეოს გვაქვს, ხომ მე მგონი ტაუსა და აი ჩვენ ისა გვაქვს, ლოგო გვაქვს და ლოგო გვაქვს და ვაჩვენოთ ეს ლოგოც. მე დღეს გამომიგზავნეს მე ეს ლოგო სვერდლოვსკიდან, თბილისის არტილერიო სასწავლებელი, როდესაც დაიშალა საბჭოთა კავშირი, გადავიდა სვერდლოვსში. თავარი რა არის, ამიტომ გითხრათ, იცი? პირველი სამი კურსი, რომელიც იქეთ გადავიდა შემდეგ სვერდლოვსში, არა? ყველა ამ ოფიცრებმა ჩააწერინეს, რომ ამთავრებდნენ სასწავლებელს, რომ დაამთავრეს იმ პირველი კურსის, რომელიც ახალი მიღებული იყო თბილისში, ვინც იყვნენ მიღებული. დააწერინეს, რომ დაამთავრეს თბილისის უმაღლესი საარტილერიო სასწავლებელი. ლოგოზეს დაუ თბილისი. ხო, აი ესენი არის, აი ესენი არის დღესაც ჩვენ არაჩეული მეგობრობა გვაქვს. არაჩეული თბილისის იმაზე, თბილისის საარტილერისტები, რომლებიც თბილისმა შეკვრა და გააკეთა შექმნა ქართული ჯარი, აი აფხაზეთის ომში არტილერისტების უპირველეს სკოლის და დამსახურება არის ის, რასაც ჩვენ მივახციეთ ის, მაგრამ რატომღაც ბევრმა სამოქალაქო პირებმა ძალიან ბევრმა შეგვიშალა იმ ჯარების მართვა. კი ბატონო. და უფრო მეტი, უფრო მეც ერთ ნახვართ. ხო, ხო, ბევრი გრაფიკო. უფრო მეცაც ვიტყვი რომ ის ჯარების იქ შეყვანა ჩვენ მარტო არტილერისტებმა. ეს იყო ავთოცკიტიშვილი, ზაურუჩაძე, ვალერი ქვარაია, ეს იყვნენ ის გენერლები, რომლებიც ესე იგი სულ წინააღმდეგები იყვნენ. სულ წინააღმდეგები იყვნენ, ჯარების იქ შეყვანა, აი ტექნიკა მზად არა, ხეპირად შემადგენლობა არ არის, ამიტომაც ისინი შემდეგ მოიცილა შევარდნათ. იმიტომ რომ ისინი უკმაყოფილებას გამოხსნა. კი ბატონო. ბატონო გურა, მე არ მე და ესე დავიწყოთ ჩვენ ახლა ძალიან ბევრი ვიდეო ცხრილი გვაქვს და გუთ გავიარო ცხრილები და მაგრამ ხო არა ძალიან ბევრი ჩვენ გილოცავენ დღეს დღევანდელ დღეს ჩვენი Facebook მაყურებელი და YouTube მაყურებელი და უბრალოდ რო იცოდეთ მე და მიიღოთ გილოცავენ სწორედ ამ დღესაც ამ დღეს და თქვენ სამაყო ბატონ გურამს უოცავთ ამ დღესო და ვერთები კიდევ ერთხელ და მართლა თქვენი სახით უოცავთ ყოველთვის ჩვენ უნდა დავიწყოთ ახლა კურსკის მიმართულება ანუ მოდი ვნახოთ პირველი ვიდეო ცხრილი მოკლედ კურსკის მიმართულება უკრაინის დანაკარგები. კურსკის მიმართულებაზე უკრაინის დანაკარგები. იცით რომ 0608 24 შეჭრიდან დღემდე, კურსკის დღემდე, ანუ 24 წლის 6 აგვისტოდან. კი ბატონო, 6 აგვისტოდან დღევანდელ დღემდე 19 ნოემბრამდე. მოკლედ დავიწყე დანაკარგებზე საუბარი. ჯარისკაცი 33660. ეს დაჭრილი და დაღუპული. კი ბატონო, ფეხოსანთა საბრძოლო მანქანა 140, ტანკი 213 ერთეული. ჯავშან ტრანსპორტიორი 115, საბრძოლო ჯავშარ მანქანა 1175, დანაკარგებზე საუბარი. ავტომობილი 958, артиლერია 291, რეაქტიული საზენიტო სისტემა 40 ერთეული. რადიოელექტრონული ბრძოლის სადგური 76 ერთეული. კონტრარტილერიის რადიოლოკაციური სადგური 13 ერთეული. საზენიტო სარაკეტო კომპლექსი 13 ერთეული, სხვა ტექნიკა 30 ერთეული. საუბარია ფაქტიურად აი კურსკის დაწყება, კურსკის მიმართულება უკრაინის დანაკარგებზე, კურსკის შეჭრის შემდეგ. შემდეგი ცხრილი. უკრაინის დანაკარგები დაწყების დღიდან დღემდე 19 ნოემბრამდე 24 წლის. იცით 22 თებერვალი 24 თებერვალი 22 წლის დღემდე. ავიაცია 648 ერთეული. შოუფრენი 283 ერთეული. უპილოტო საფრენი აპარატი 36174 ერთეული. საზენიტო სარაკეტო კომპლექსი 596 ერთეული. ტანკი და ჯავშან ტექნიკა 19379 ერთეული. რეაქტიული სისტემები 1480.
Artilleria 18125 ertheulis, spetstechnika 28492 ertheuli. Ეს არის სრული დანაკარგები უკრაინის უკვე რაც დაიწყო დღემდე და ნუ აი კურსკის სიმაში გადაწყვეტილება მიიღო, ჯერ არ არის ოფიციალურად ბრძანება რომ დატოვონ ტერიტორია უკრაინის ჯარებმა. Ну Сирски გამოვიდა, Сирски მქვარო დამოსანა უკვე შეასრულეს და საჭირო არის რომ იქიდან გამოვიდნენ და გადაბარგდნენ გადაინაცვლონ უფრო სწორად სუმის მიმართულებით. Ანუ უკან დაიხეს. ხო, დატოვეს ტერიტორია და იქან მე არ ვიცი ჯერ ბრძანება ზელენსკის არ არის ამაზე გამოსული, მაგრამ ეს ყველა იმაში ერთ დასავლეთის, აღმოსავლეთის ისინი ამას საინფორმაციო და სტატისტიკებში. საინფორმაციო ისინი, მაგრამ ეს ლაპარაკობ ის რაც არის. მაგრამ ის ოფიციალური ასეთ განცხადება არ არის. და მე ასე ვფიქრობ, რომ სუმის მიმართულებით ისედაც მიდის უკვე უკრაინის ტერიტორიაზე საბრძოლო მოქმედებები, რუსები იქიდან შემოდიან და ალბათ იქნება ძალიან ისეთი ბრძოლა, ალბათ იმის საშიშროება არის უკრაინის მხრიდან, რომ სუმს ის ძალები და საშუალებები, რაც რუსეთს გააჩნია, განსაკუთრებით ის საავიაციო და სარაკეტო ძალები, რასაც ისინი ამ დარტყმებს ახორციელებენ, მათი დახმარებით სუმსაც დაიკავებს რუსეთის ძალები, სამხედრო ძალები. ასეთივე არის ყოველ დღე ყველა მიმართულებით 4-3 დასახლებული პუნქტი და 7-8 სოფელი ყველა დამაში. ლუგანსკის მიმართულებით, დონესკის მიმართულებით, ზაპოროჟია ხერსონის მიმართულებით, აი ესე ტოვებენ ისინი. და უკვე ტერიტორიას რომელსაც ტოვებენ არის ხარკოვის ოლქის ტერიტორიასაც რომელსაც ტოვებს უკრაინის ძალები და მოდიან უკვე ევაკუაციას აკეთებენ იმის ხალხის მოსახლეობის და გადმოდიან ისინი დასავლეთისკენ მიდიან. და კახოვკის მიმართულებაზე საერთოდ იმის საშიშროება რომ დაჯგუფება, სადაც ძალიან დიდია, 3 დაჯგუფება ერთად და საერთო რაოდენობა არ ვიცი რომელია, სწორი ზოგი ამბობს 3000-მდე არის, ზოგი ამბობს 10000-მდე, მე ზუსტად არ ვიცი, მაგრამ ის რაც ალყაშია მოხვედრილი და იქ შეიძლება თუ მათ დროზე გამოსვლა იქიდან ვერ მოასწრენ, მართლაც იქ ალყაში ბევრი მოხდება, ისე როგორც ეს მოხდა. ბატონო გურამ, ძალიან საინტერესო, უბრალოდ თქვენ გეცოდნებათ ინფორმაცია და ჩვენი მსმენელიც არის დაინტერესებული. ბრიანსკთან დაკავშირებით რაც მოხდა და გუშინ აი ღამეც მოხდა თავდასხმა და რუსეთის შეცვლილი უსაფრთხოების დოქტრინაზე თუ არის რაიმე საუბარი, რა მოსაოდენი შედეგები შეიძლება მოხდეს რუსეთთან დაკავშირებით? აი ძალიან კარგი კითხვა არის. რუსეთმა დოქტრინა პრეზიდენტის განკარგულებით, ის დოქტრინა რომელიც დამყარებული იყო რუსეთის შეზღუდვაზე ბირთვული იარაღის გამოყენებასთან დაკავშირებით, ანუ რუსეთი ამბობდა რომ თუ რუსეთს არ ემუქრება რაღაცა საფრთხე, ანუ რომელ საფრთხეზეა ლაპარაკი, ბირთულ საფრთხეზეა. ანუ შახტიდან გამოვიდა რაკეტა, ავტომატურად რუსეთში ირთვება ეს შახტი და იქეთ მიფრინავს ბირთული რაკეტა. აი ამაზე არ არის ახლა ლაპარაკი. აი ეს შეასრულეს და ამატეს, ეს დარჩა როგორც იყო და ახალი განკარგულება რაც გააკეთა პუტინმა, ამ იმაში არის ის რომ თუ აი ის რაკეტები რომლებსაც აპირებენ გადასაზა რომელიც შეიძლება მოსკოვსაც მისვლეს და იქითაც 1500 კილომეტრი 1500 ურალამდე არის თითქმის აი ამ ტერიტორიაზე რომ მისვლეს, თუ ეს რაკეტები იქნება გამოყენებული და იქნება დარტყმა განხორციელებული ან და ის თვითრინაები რომლებიც შემოვენ ამ სივრცეში სადაც ესე იგი ეს დაზვერვის და იმის მონაცემ ავაქსის ტიპებზეა ლაპარაკი თვითრინაებზე მიიღება მონაცემებს, ისინი ყველა ჩამოგდებული იქნება რომელიც მიუახლოვდება რუსეთის საზღვარს. Ну იმ ქვეყნების საზღვრებში დარჩება ხო ფინეთის, ლატვია, ლიტვის და იმის საზღვრებში, მაგრამ უკრაინის იმაში რომელიც მიიღებს მონაწილეობას, ისინი ჩამოგდებენ უკრაინის მთელ ტერიტორიაზე ლაპარაკი. იმ პოლონეთის საზღვრამდე. ის ამერიკის და რაღაცა თვითრინაები რომლებიც უზრუნველყოფას უკეთებენ, ესე იგი ზუსტი დამიზნების ამ რაკეტების. იმიტომ რომ ყველა რაკეტა ჩვენ იქ თანამგზავრებზე ვექნება მე რა თქონია, ხო? თანამგზავრები იმიტომ ჩავდა მე ამაში, რომ ვის რამდენი თანამგზავრი გააჩნია. რუსეთის თანამგზავრები უმეტესად იმ ქვეყნების მიმართ არის მიმართული, სადაც ბირთული იარაღი გააჩნიათ, რომ დროზე შეიწყონ ეს ინფორმაცია და შეძლონ უკვე ამისთვის მომზადება, კონტროლ დარტყმისთვის მომზადება. და ამერიკას მაგალითად რამდენი აქვს, ეს ძალიან ბევრი აქვს, ჩვენ ეს ციფს ვაჩვენებთ. ამ თანამგზავრების საშუალებით და ისინი მართავენ ამ სარაკეტო დარტყმებს. სადაც ამ დაზვერვის ავაქსის სისტემა ესე იგი დაზვერვას უკეთებს
დაზურავ გამოიკვლია სად არის ყველაფერი გადაეცამ ესე იგი პოზიციას პოზიცია რომელსაც ესე იგი ამ გაშვებას აკეთებს სარაკეტო დარტყმისათვის ამ გაშვებას ესე იგი და ამ თანამგზავრზე აძლევს იმ პოზიციას იმ კოორდინატებს და იმას სადაც ის ამგვარ აკეთას მართავს ამიტომ ეს მართვა შეუძლებელია რომ ეს უკრაინამ გააკეთოს მას ეს თანამგზავრები არ ყავს და ამიტომ ამ თავრაგზარების და ამ იმ დაზვერვის ამ თვითრინაების ერთობლივი მოქმედება ქმნის რუსეთისათვის იმას იმ როგორ გითხრა საშიშროებას რომ ეს რაკეტები მიმართული იქნებიან იქეთ და სარწყამად სადაც ესე იგი ნუ ახლა ჩვენ კარგად ვიცით ალბათობის თეორიიდან 100 რაკეტიდან შეიძლება ჩამოგდებული იქნას ითვლება აი ნიშანი მაგალითად რო ხუთიანი მიიღوان 10-იანი როგორც დღეს ვაფასებთ ამას ხო 95 რაკეტა მაგრამ ის ხუთი რაკეტა რომელიც ჩამოვარდება ის ხო რა ზიანს მიაყენებს ის უდიდეს ზიანს ეს რაკეტები ძალიან ძალიან ძლიერი რაკეტა არ არის ის რა ქვია ბირთული ქობნის ისინი მატარებლები მაგრამ ის რასაც ის ააფეთქებს არანაკლები არის ის რას ააფეთქა ფაქტად რუსეთის 5 ტონიანმა ბომბამ თუ გახსოვთ თქვენ თუნდაც იმ მარიუპოლში იმ აზოვსტალის ემაში რომ ჩამოაგდო დაანგრია ყველაფერი ჩალეცა ამიტომ რუსეთმა აი ამ შესწორება შეიტანა ამიტომ ისინი იმოქმედებენ თუ ასეთი რაღაცა მოხდა რუსები ესე პრევენციულ დარტყმებს აწარმოებენ იმ ქვეყნების მიმართ რომლებმაც ეს რაკეტები გადასცა უკრაინას, ანდა ისინი მართავენ, იმიტომ რომ რუსეთმა არაერთხელ პუტინმა განაცხადა, რომ ეს რაკეტები იმართება იმ სპეციალისტები, რომლებიც არიან იმ ქვეყნის წარმომადგენლები, ვინც ეს რაკეტა გადასცა უკრაინას, რომ უკრაინა სარაკეტო დარტყმა აზარმოოს. აი ეს იმ ქვეყნის სპეციალისტები, უკრაინას ეს სპეციალისტები არ გააჩნია. ამიტომ აი ეს გაფრთხილება ძალიან სერიოზული გაფრთხილებაა. და მე ვფიქრობ რომ პოლონეთის იმაზე უკვე პოლონეთში დაიწყეს აღელვები თამ იმაზე მიდგომ ამ საკითხთან რომ ჭირდებათ ეს თუ არ შეიძლება კი ბატონო აი ზუსტად ეხლა ჩვენ უნდა ვაჩვენოთ ერთი წამით ვიდრე ვაჩვენებთ ცხრილი უნდა ვაჩვენოთ ბირთული ქობინების შესახებ მანამდე ბატონო გურამ კიდევ ერთი მოლოცვა გაქვთ თქვენ ბატონო გურამ поздравляю вас с днём артиллерии не оценим ваш труд служение отечеству აი არის ასეთი ამოგზავნილიც და შესანიშნავად. დიდი მადლობა. კი ბატონო. არ შეიძლება ცოტა ისე წავიკითხე რუსულად. არაფერი, ძალიან კარგად აი. კი ბატონო, დავიწყოთ ეხლა უკვე მართლა მონაცემები. ხო, აი ახლა შეიძლება ეს ახალი მონაცემები. კი ბატონო, ეს ახალი მონაცემები ეხლა უბრალოდ ხა ყველაფერი დავლაგდეთ ერთი წამი. ერთი კვირის წინ მონაცემები ჩვენ გქონდათ ორი კვირის წინ. კი, ეს არის ახლანდელი შეცვლა. ერთი წამი ეხლა ჩავიკითხა. მოკლედ. ახალი მონაცემები ბირთული ქობინების რაოდენობაზე. ვის რომელ ქვეყანას რამდენი გააჩნია? რუსეთი 7700 ერთეული. შეიძლება ცოტათის ხო? კი ბატონო, კი ბატონო. 7700 და ხონდა 5700-ზე. კი ბატონო, მაშინ ყველაზე უნდა გამაჩეროთ? არა, არა. მოემატა 2000-ზე მეტი. ეს მართალი სორი ჩანართია იმ ფონზე რომ მთელი მსოფლიო სანქციებაში ამყოფებს რომ ვკითხოთ და დანარჩენ 200-300 და იმ ქვეყნებს ჩინეთი და იმათ ამათ არ მომატები არც კარგი მაშინ თავიდან მოემატა 200 ერთეული მაშინ თავიდან დავიწყებ იმიტომ რომ ჩვენ მე ამ ვიდეოს ჭრით და რომ არ მოგვიწევს გადახმო მოკლედ ახალი მონაცემები ბირთული ქობინების რაოდენობაზე რუსეთი 7700 ერთეული ამერიკის შეერთებული შტატები 5600 ერთეული ჩინეთი 350 ერთეული, საფრანგეთი 300 ერთეული, დიდი ბრიტანეთი 240 ერთეული, ისრაელი 190 ერთეული, პაკისტანი 190 ერთეული, ინდოეთი 90 ერთეული, ირანი 30 ერთეული, ჩრდილოეთ კორეა 5 ერთეული. აი აქ შეცდომა არის, შეიძლება შევასრულოთ. კი ბატონო, აუცილებლად თუ შეცდომა ბოდიში რომ მოვიხადო 30 ჩრდილოეთ კორეას ეს ჩემთვის თომა. ჩრდილოეთ კორეასა. და ირანს აქ 5. ირანს აქ 5. კარგი. ეს ჩემი შეცდომა. კი ბატონო. კი ბატონო, ტექნიკური პრობლემაა ჩვენი შეცდომა, კი ბატონო. ჩრდილოეთ კორეასა აქ 30, კი გამიკვირდა ისე ხოთა შეს. და ირანს 5. და 200-ს გამიკვირდა. მოკლედ. შემდეგი ცხრილი. ქვეყნების სამხედრო თანამგზავრების რაოდენობით. ამერიკის შეერთებულ შტატებს გააჩნია 247 ერთეული თანამგზავრი. ჩინეთი 157 ერთეული, რუსეთი 110 ერთეული, საფრანგეთს 17 ყავს, ისრაელს 12,
იტალიას 10, ინდოეთს 9, გერმანიას 8, დიდი ბრიტანეთს 6, ესპანეთს 4. მე მგონი ყველაფერი ნათელია, აქ არაფერი არ არის შეცდომა. აქ არა. შემდეგი ცხრილი. ქვეყნები, ვისაც გააჩნია ჰიპერ ჩქაროსნული რაკეტები. რომელი ქვეყნებია ეს? რუსეთი, ამერიკის შეერთებული შტატები, ჩინეთი, ინდოეთი, საფრანგეთი, იაპონია, სამხრეთ კორეა, ჩრდილოეთ კორეა, ირანი, ავსტრალია, ბრიტანეთი, ისრაელი, გერმანია. აი ახლა შეიძლება გეტოთ ნახვარის უცხო. კი ბატონო, როგორია? წარმოიდგინეთ თქვენ, რომ დღეს შეუსრულდა 1000 დღე, რაც მიმდინარეობს უკრაინაში საბრძოლო მოქმედებები. და წარმოიდგინეთ თქვენ ამ 1000 დღის პირველი ისინი, რაც იყო დარტყმები გაკეთებული, თქვენ გახსოვთ ხო, იმის რუსეთის მიერ გაშვებული რაკეტები, რომელიც ჰიპერჩქაროსნული რაკეტები, ჰიპერჩქაროსნულად ითვლება რაკეტა, რომელიც ესე იგი 5 მახი არის, 1 მახი არის 1060 კილომეტრი საათში. და 5 მახი არის ესე 500 კილომეტრი, 5300 კილომეტრი, აი ასე სადღაც საათში. აი ეს რაკეტა, რომელიც 5 მახს 5000 კილომეტრს აღემატება, იმას ჰიპერჩქაროსნული იარაღი ქვია. ანუ რაკეტები, რომლებიც საჰაერო თავდაცვის სისტემისთვის არის და რაკეტების ჩამოსადგმელი, ისინი სიჩქარით ამას ვერ ასრებენ. მაშინ მქონდა მარტო რუსეთს 1000 დღის წინ ეს რაკეტა, ანუ ეს საშუალება, რომელიც ჰიპერჩქაროსნულ სიჩქარეს ავითარებდა, რაკეტა საუბარი 5 მახზე. ამ სიჩქარეს ავითარებდა. იყო მარტო რუსეთი. აი ეს ნახე რამდენი არის. აი გავიდა რა, 2 წელი გავიდა, ხო? ესე იგი რა მაგალითია ჩვენა იმ ქვეყნებს, ხო? ამ კონფლიქტმა. კი, აი ზუსტად რო აჩვენა ეს ზუსტად ეს მდგომარეობა, რომელიც მსოფლიოში როგორ ვითარდება, ხო ნახეთ, რუსებმა რამდენი ბირთული იარაღი აწარმოეს. ამერიკამ სადღაც 250 ბირთული იარაღი აი ამ 3 წლის განმავლობაში. კი ბატონო, ეხლა ჩვენ დაგვჭა ბოლო ცხრილით, მე თუ არ ვწდები, სავალუტო რეზერვები. მოკლედ, ქვეყნების სავალუტო რეზერვები. ჩინეთი 3.31 მეასედი ტრილიონი დოლარი. იაპონია 1.25 მეასედი ტრილიონი დოლარი. შვეიცარია 802 მილიარდი დოლარი. ინდოეთი 690 მილიარდი დოლარი. რუსეთი 629 მილიარდი დოლარი. ტაივანი 568 მილიარდი დოლარი. საუდის არაბეთი 455 მილიარდი დოლარი. ჰონგ-კონგი 425 მილიარდი დოლარი. სამხრეთ კორეა 419 მილიარდი დოლარი. ქვეყნების სავალუტო რეზერვები და ჩვენ გვაქვს შემდეგი ცხრილი. Ну, აქ ამ ცხრილს უნდა დაგვეცოთ უფრო სწორად. და შემდეგ უნდა ეს გვეთქო. კი ბატონო, გინდათ ესე გავაკეთოთ, მაგრამ არა უშენ. არა, ხო. კი ბატონო. ხო, რა მიშულობა. სახელმწიფო ვალი და საერთო შიდა პროდუქტები. ძალიან ვთხოვ ჩვენს ნოს და მოყურებელს კარგად დააკვირდეს ამ ცხრილს, რომელსაც მე ხა მივყვები. ამერიკის შეერთებული შტატების ვალი 36 ტრილიონი დოლარია, ხოლო შიდა პროდუქტი 29.3 ტრილიონი დოლარია. კარგად დააკვირდით. იაპონია ვალი 13.6 ტრილიონი დოლარია, შიდა პროდუქტი 4.5 ტრილიონი მეათედი დოლარია. აი ხა კარგად დააკვირდით. რუსეთი ვალი რუსეს აქვს 425 მილიარდი დოლარი, ხოლო შიდა პროდუქტი არის 2.2 ტრილიონი დოლარი. რას ნიშნავს მარტი ვინით რომ დავსვათ ეს კითხვა ბატონო გურა? ანუ სანქციები, რომლებს რუსეთს აქვს დაწესებული, ამ სანქციებიდან გამომდინარე ვალი შიდა პროდუქტი, რა თქმა უნდა, რუსეთის მხოლოდ დღეს არის სამხედრო მრეწველობაზე, სამხედრო მრეწველობა ყველაზე მეტ იმას ხარჯავს, მაგრამ ეს გამოიყენება სახელმწიფოსთვის, ამ საბრძოლო მოქმედებებისთვის, იმ ტექნიკას და ქარხნებს, რასაც აკეთებს, იმისთვის, მაგრამ ამათ ჯერ სამხედრო სამრეწველო კომპლექსი არ აუმუშავებიათ.
მარტო ამერიკას აქვს და ამერიკამ გააკეთა სამხედრო სამრეწველო კომპლექსის ამუშავებით ყველაზე მეტი ფული ძველი იარაღი გაყიდა მოიშორა ხო 4 ტრილიონი დოლარის აქვს დღეს მიღებული რომელიც მან მიიღო ეს დაკვეთა და ამ ტექნიკას უშვებს 10 წლის განმავლობაში უნდა გამოუშვოს და ის ქვეყნები რომელსაც უკრაინას მისცენ ტექნიკა შეარაღება ნუ სხვა ქვეყნები რომელსაც არც მიუსია მაგრამ ეს დაკვეთაში რომელიც იყვნენ ისინი ამ ტექნიკას 10 წლის განმავლობაში მიიღებენ მაგრამ 10 ტრილიონი დოლარის რიგი დგას, რომელსაც ამ იარაღები და ისინი ამ გეოპოლიტიკური სივრციდან გამომდინარე რამ მდგომარეობაში არიან დღეს ისინი. იმიტომ ყველგან შუა ისინი რა ქვია, ახლო აღმოსავლეთი დაძაბული ისრაელი მის ქვეყნები, თქვათ არაბეთის ქვეყნებთან მიმართებაში დაძაბული არის უკრაინა, ევროპა, რუსეთი დაძაბულობა არის, დაძაბულობა იქნება იმ ჩინეთის ზღვის აკვატორიაში, აღმოსავლეთში, ჩინეთი, ტაივანი, ამერიკის შეერთებული შტატები და ის ძალები, რომელიც ავსტრალია, დიდი ბრიტანეთი და ამერიკა ცდილობს იქ რაღაცა დაალაგოს ისეთ სისტემაში, რომ აი იქაც მიიღოს დომინანტი თავისი პოზიციები, რასაც არ უთმობს ჩინეთი, იმიტომ რომ ჩინეთის ჩვენ ნახეთ ხო, შიდა პროდუქტი, რომელიც ჩინეთს აქვს და რისი გაკეთება შეუძლია, ის არაფრით არ ჩამოუვარდება ამერიკის შიდა პროდუქტს. თითქმის ერთნაირი აქვს. თუ ბიუჯეტი ამერიკას აქვს მაგალითად 23 ტრილიონი დოლარი, ჩინეს 18 ტრილიონი დოლარი აქვს. თუ ამერიკას 29 ტრილიონი დოლარის ის აქვს, მაგალითად აი მრეწველობის ისინი, 28 ტრილიონი დოლარის. ხო, ჩინეს თითქმის 30 ტრილიონი დოლარის აქვს ქარხნები, ფაბრიკები და ისინი რაც ჩინე, იმიტომ ტერიტორია დიდია, ხალხიც ბევრია, მაგრამ მატერიალური ტექნიკური საშუალებები რისი გაკეთება, მე და თქვენ ყოველთვის ტელევიზორს უყურებთ და საერთოდ იმაზე ვართ გაოცებულები, რა რკინიგზებს აშენებენ, რამ დღე, რამდენ დღეში, რა სიტუაციაში, როგორ იმაში თებში, ღრებში, სად არ მიდიან, რას არ აკეთებენ, ყველაფერი ნოუ-ჰაუ რაც არის აი მსოფლიო ბაზარის სამხედრო იმით რა ქვია ავტომობილებს რომელიც დატვირთული არის 8 წარმომადგენელი ყავს მარტო ჩინეს რომელსაც ყიდის თავის ავტომობილებს და რომელიც უკვე თავისი დონეთ უკვე ხო გაასწრეს ისეთ წარმოებლებს როგორიც არის ფორდი როგორიც არის თუნდაც გერმანიის წარმოებლები მანქანის ევროპის წარმომადგენლები ესე იგი რა არის ჩინეთმა აი ამ ომით მიიღო რა მიიღო ის რომ 40% იმ ყველა დატოვებული ქარხნებიდან რომლებიც გადავიდნენ გერმანიიდან მარტო გერმანიაზე ლაბარაკი 40% წავიდა ჩინეთში ხო გესმით ეს რამდენი არის და ესე იგი იტვირთება მაგრამ ჩვენ გასულ გადაცემაში ვილაპარაკეთ რომ რესურსები რამდენი გააჩნიათ ჩვენ გვინდოდა ერთი ცხრილის გაკეთება მაგრამ ჩვენ მოამზადებთ ამ ცხრილს კარგად და ალბათ მომავალი გადაცემისთვის არ ჩამოყვალთ იმისთვის არა ჯობია თქვენ თუ გნებავთ თქვენ და მე რომ დაბრუნდები გერმანიიდან ხო დაბრუნდებით გერმანიიდან მინდა იმიტომ ეს კარგად დასალაგებელია ძალიან კარგად გასაკეთებელია იმიტომ რომ რესურსები რა გააჩნია ვის და როგორ და საერთოდ დღეს უკვე მთელი მსოფლიო აღიარებს იმას, რომ არავითარი რუსეთ-უკრაინის კონფლიქტი იმასთან დაკავშირებით, რომ იქ რუსულად ლაპარაკობენ არ ლაპარაკობენ, იქ რომ ყირიმი აიღეს არ აიღეს, ეს ყველაფერი ისეთი ის არის, გესმით, რუსეთი თავის იმას არის, ყველაფერი არის დაკავშირებული აი იმ რესურსებთან. უკრაინას თითქმის 15 ტრილიონი დოლარის რესურსი გააჩნია, რომელიც მსოფლიოში, ესე იგი, თითზე ჩამოსათვლელი ქვეყნებია, რომელსაც თვითმყოფადი შეიძლება იყოს. როგორც რუსეთია, ის როგორც უკრაინა. ამისი, ესე იგი, 2/3 განლაგებული არის ნეპრის მარცხენა სანაპიროზე, ანუ აღმოსავლეთით. და ის სადაც დღეს რუსეთი არის იმაში. მე დარწმუნებული ვარ, რომ უპირველესად რუსეთის თავარი ამოსანა იმდენად რუსული ენა და ის არისო, რამდენადაც იყო ის, რომ ეს, რომელიც უკვე გაყიდული იყო უკრაინის მიერ, ეს საბადოები ძალიან ზვირი, ძალიან იშვიათი მეტალების და იმის საბადოები და ნივთიერებების და ქიმიური ისეთი მენდელევის ცხრილის ისეთი ისინი ურანიდან დაწყებული იმას, რომელიც მსოფლიოში აი მაგალითად რომელსაც ნიკელიდან დაწყებული და აი ავიაციისათვის და იმისთვის ძალიან ზვირი ლითონების 20% არის უკრაინაში. ამიტომ აი ის შესაძლებლობა, თვითმყოფადი შესაძლებლობა ვის აქვს? მხოლოდ და მხოლოდ რუსეთს. კონდა თითქმის აი ასეთი 80-90% უკრაინა. უკრაინის ამ სიმდიდრეებს გაიყოფს ახლა დასავლეთი, რასაც რუსეთი დათმობს და ვერ შემოიერთებს თავის იმაში და რუსეთს 75 ტრილიონი დოლარის აქვს სიმდიდრე. მაგრამ
დღეს ლაპარაკებით ის იმაზე, ტრამპი აი მოვა, აი აუცილებლად გააგრძელებს ბაიდენის იმ პოლიტიკა. არ მგონია, ტრამპი დაინტერესებულია ეკონომიკის გაძლიერებაში ამერიკის შეერთებული შტატების, მათ თქვა, ძლიერი ამერიკა მჭირდება მე. და ამერიკა იქნება ძლიერი. ამ სიძლიერეს ამერიკის ჩვენ შევქმნით იმ მრეწველობით, რომელიც გატანილი იყო ამერიკიდან, რო ის დაბრუნდება, იქხვის არა მარტო ჩინეთიდან 6000 ქარხანაა დაბრუნებული ამერიკის შეერთებულ შტატებში. ანუ მრეწველობა დაბრუნდა, არა მარტო ის, რომ ქარხნის მფლობელი იყო და ნახა ყველაზე იაფი მუშახელე წაიღო ჩინეთში, იქ ააშენა ქარხანა და იქ ერთ ქჩიქაში თუ ის იღებდა აქ ამერიკაში $5 მოგებას, იქ უკვე $25 იღებს მოგებას. ამიტომ ის ყველაფერი ქარხნები გადმოიტანა აქეთ, მუშახელი ისევ განვითარდება, იმიტომ რომ რა გამოვიდა აქედან? მუშახელი, ინჟინერ-ტექნიკური პერსონალი, ყველაფერი გაიზარდა და ძალიან ძლიერი ჩამოყალიბდა და გახდა სად? ჩინეთში. ჩინეთში გახდა, ჩინეთმა დღეს აბსოლუტურად დანაკარგების გარეშე ეს ქარხნების თავისუფლებიდან აამუშავა. მუშახელი მომზადებული ყავდა, ინჟინერები ყავდა, სასწავლო დაწესებულებები ამ ქარხნებთან და იმასთან მიბმული ამ ტექნიკურ პერსონალს ისინი განათლებას აძლევენ და ასე თავის პროდუქციასაც უშვებს და ამ რბილი ძალით დაიპყრო აფრიკა, დაიპყრო სამხრეთი აზია, დაიპყრო ევროპა, დაიპყრო აფრიკის გარდა ლათინური ამერიკა და ამერიკაში შევიდა. ამერიკაში მათი ბალანსი თანაბარი არის ამერიკის შეერთებულ შტატებსა და უკრაინას ჩინეთს შორის, მაგრამ ის რაც აი ასეთი არის მომხმარებლის ისინი მაღაზიებში რაც ეკიდება, ამერიკაში მე ბევრჯერ ვარ ნამყოფი და რამდენი რაღაცა მიყიდია ისეთ რაღაც, რომ ვერ სახში რომ მოედგა უსენ ჩინურ. იქ ჩინელები იქ არიან. ამერიკიდან ახეთ რა მოდის? მაღალი ტექნოლოგიები. ესე იგი ჩინელთმა ამერიკის იმას გაანადგურა და გააბათილა ტექნოლოგიებთან მიმართებაში ამერიკის შეერთებული შტატები და ჩინეთი. დარჩა ერთი ტაივანი, ჩიპების და იმის წარმოებელი მსოფლიოში ყველაზე დიდი და ამიტომ ამ ტაივანის დათმობას არ უნდა ამერიკის შეერთებულ შტატებს და თავის საშიშროებას ის ხედავს ჩინეთში, არა რუსეთში. ჩინეთში და ეშინია რისი? უნდა დაამყაროს რუსეთთან ნორმალური ურთიერთობები, გასაგები, მაგრამ ისე რომ სახე არ დაკარგოს თავისი სახე, შეინარჩუნოს რუსეთის სახეს და ისე რომ შეინარჩუნოს აი რაღაცა ისეთი ევროპისათვის და მშობლიოსათვის, რომ ნახონ რომ ამერიკამ აი მშვიდობა დაამყარა, გააკეთა, მაგრამ რუსეთი როგორც მეგობარი გაიჩინა ჩინელების ჩინეთის საწინააღმდეგოდ. არა ბზოლაზე და იმაზე, არამედ მაქვს ლაპარაკი იმაზე, რომ ის რესურსი, რასაც დღეს ღებულობს ჩინეთი ისეთ ფასებში, რო ეს რესურსის ამ ფასი აიწიოს ისე, რომ ჩინეთს 100 ადვილად არ შეეძლოს ყველაფრის გაკეთება, ანუ ჩინეთსა და რუსეთს შორის ისეთი ზღვარი გააკეთოს, ისეთი პირობები შექმნა, რომ ჩინეთმა ასეთი განვითარება, ასეთი ადვილი, დღეს ჩინეთში არის 5.6% ზრდა ეკონომიკის წელიწადში. 5.6%. ინდოეთში 7.4%. ამერიკაშიც გაკეთდა ეს უკვე სამთან ინდოეთმა მოსახლეობით გადაასწრო უკვე. კი, 4.1 მილიონი არიან, ხო? მილიარდი. ხო. ხო და ამიტომ ამერიკის თავარი ამოცანა არის დღეს შეანელოს ზრდა, რასაც ტრამპი აკეთებს. ტრამპს არ ჭირდება, რომ სოფლიოში ყველგან ბაზები ყავდეს. გააფრთხილა ვესპონჩი თავისი ისინი წინა პრეზიდენტობის დროს, რომ მე არსად ამერიკელი ჯარისკაცი საომად არ წავა. არსად ის, რომ რაც გააკეთა ამერიკამ 65-40 ქვეყანაში შეცვალა ისინი, რა ქვია, მთავრობები თავისი დააღენა მიჭირდებოდა და 65 ომი აწარმოა მეორე მსოფლიო ომის შემდეგ. და გააბათილა და ნორზე დაიყვანა ისეთი საერთაშორისო სტრუქტურები, რომელიც გაერო არის, საერთაშორისო ტრიბუნალები არის და ბევრი რაღაც ასეთი ისინი, რომელიც ამერიკა მათ არ ემორჩილება. ხო, გამოუცხადეს რამდენიმე რაღაცა იმათმა, ხო? არ ემორჩილება. ამერიკისგან აიღო მაგალითს რუსეთი და ისიც არ ემორჩილება. თუნდაც გააგეს ტრიბუნალის გადაწყვეტილებები და თითი დაუხნია ბაიდენმა, თუ გახსოვთ თქვენ, რომ არ აქვს უფლება ამის გაკეთება. ამიტომ დღეს სიტუაცია ძალიან შესვლილი არის და დღესაც ჩვენი საპარლამენტო არჩევნებმა ამაზე გვიჩვენა ჩვენ. კი, არის ახლა ის ძალები, რომლებიც ნაციონალურ მოძრაობასთან ერთადაც გაერთიანებული ახალ ძალები, რომლებიც იბრძვიან იმისათვის, რომ ეს შეცვალონ ეს არჩევნების ისინი. მე ვფიქრობ, რომ
არჩევნების შესვლა დღეს არავითარ შემთხვევაში არ შეიძლება. არჩევნების მიუხედავად ხელახალი არჩევნების. ხო, ხელახალი არჩევნების დანიშნა არ შეიძლება. თუმცა მე ბევრ რაღაცაში არ ვამ მართულ პარტიას და მთავრობას არ ვეთანხმები ბევრ რაღაცაში, მე და თქვენ არ ვასწავლებთ. ბატონო, მაგრამ ჩვენ ჯანსაღი კრიტიკა გვაქვს და ხა. და რა არის არჩევნები? ისეთ პოზიციაში აღმოჩნდით, რომ ან ის, ან ეს. ეს არის ძალიან ასეთ ეშმაკური ხრიკი. რომელიც ასე ქვეყანაში ჩვენ ისინის და ესენის უნდა მუშაობდეთ ერთად. და ის, რომელსაც ეს დასავლეთის ისინი გლობალისტები ითხოვდნენ, რომ აი ამ გზით უნდა წავიდეთ და ესენი, რომელიც იმას უჭერენ ხარს, ესენი მოსაბრუნებელი არიან. მოსაბრუნებელი 180 გრადუსი დაბრუნდნენ თავის ტერიტორიაზე, თავის მიზანზე. და ის, რომ ჩვენ წავალთ ევროპაში და ის, ვინც წავიდა ჩვენები 20-ან წლებში ევროპაში, დამისახელეთ მათგან ერთ-ერთი გარდა სალომე ზურაბიშვილისა, რომელსაც ქართული ინტერესები ახლებდა და ქართული ინტერესებისგან მოდიოდა. თავად სალომე ზურაბიშვილი, აი როგორც სუნძე ამბობდა, ესე იგი თუ გინდა მოწინააღმდეგე დაამარცხო, ხო? ეს აღზარდა მისი შვილები, აი აღზარდა საფრანგეთში მოვიდა და ჩვენ წინააღმდეგ გამოდის. იმაზე რომ შეიძლება საბრძოლო მოქმედებები დაიწყოს. კომასია რა, ომის პარტია ზელენსკისთან წავიდა, იქ ჩასწა თავობა არ მიიღო ეს გადაწყვეტა. კი არა, დღეს ტაიმაიას ხდება, გერმანიის შეხვდა, გერმანიის შეხვდა. გასა შეხვდეს, ყველას უნდა შეხვდეს, მაგრამ ერთი რამეა, ცი ბატონო გურამ, შეხვედრა შეხვედრა, მაგრამ სამეს რო თავიდანობოთ, ეს ევროპელი ლიდერები თვითონ სიგიზეში არიან გადასული. თქვენ ახა იცით ხო, ახა ახაც წერს ჩემი ოჯახის წევრი და იცით გერმანიაში რაც გერმანიაში ჭირს, გერმანიაში დანიშნულია ვადანდელი საპარლამენტო არჩევნები. და როგორ დაინიშნა და რა მოხდა ამაზე აღარ ვილაპარაკე. მართლა უკვე და იქ თვითონ იქ არის არეული ყველაფერი, იქ არის დანგრეული ეკონომიკა. იქ დღეს გერმანელი გადამხდელი ნომერ 1-ი შიჩის ქვეშ ცხოვრობს. და შტაიმაიერს, შოლც, კაი, თქვა შტაიმაიერს კიდე მაგ შოლც, დღეს შოლც ცალია რომ საქართველოზე და ქართველებს და საქართველოს და ქართულ ხელისუფლებას და ოცრებას შემოუთვალოს რომ შენ არაევროპული გზით დადიხარო და შოლც თვითონ რა პრობლემები აქვს. შოლც თვითონ ნაკელი მიუტანა ფერმერმა დაუყარა. ნაკელი. შოლც რომელსაც დაენგრა მთელი ეკონომიკა, შოლცი რომელმაც ხმა არ მოიღო გასადენი ამერიკელებმა აუფეთქეს. ხო, ეს ხო ცნობილი ფაქტია რა. რატო უნდა ამას ტრამპის მოსვლა ან ტრამპის თქვა? ხო, ვიცი. პუტინი ხო ეუნება დღეს. ხო, ის რაც დარჩა ერთი. საიმონ მურიმა ხო იმან გააკეთა ამაზე მთელი დოკუმენტური ფილმი დადო. ბატონო გურამ. და დღეს გამოდის და აიხლაც რო ნახოთ რა ვიდეოებს მიგზავნია ჩემი ოჯახის წევრები და მე ხო ვიცი მედიცინას რა ჭირს გერმანიაში. აწყობილი დავარცხნილი ქვეყანა, რომელიც ბისმარკმა დატოვა, როგორც დატოვა და როგორც არის და კი ბატონო მერკელს თავისი პრობლემები ქონდა რა მიგრაცი ის პოლიტიკა ის როარ ეხა, მაგრამ როგორ ფიქრობთ თქვენ ეხა მერკელის დროს, ანუ აღარ არის რაღაც პოლიტიკოსები. რაც დღეს გერმანიაში ხდება, რასაც დღეს გერმანიის მოქალაქეს კეთილსინდისიერ გადამხდელს პრობლემები აქვს თავს მოხოვლი და განსაკუთრებით ამ კონფლიქტის გამო და რუსეთთან ურთიერთობის გაფუჭების გამო, ნუ ვერ ხდები და შოლცი, სალომე ზურაბიშვილი, დეგენერატები ესენი მაპატიეთ, ეს მართლა ბნელები ესენი, რა ქვია, ლაშა ბუღაძე რო დაგაყენებს. იმას მინდა უთხრა, თუმცა იმას ეხა რა კაცობაზეა ლაპარაკი ხა, როტზე, მაგრამ ლაშა ბუღაძე რო დაგაყენებთ და დაგამუნათებთ. ლამის დედა არაგინა ერთი, თუ გაქვთ ეგ ვიდეო ნანახი. ლამის დედა არაგინა ლაშა ბუღაძემ ევროპელ პოლიტიკოსებს. თქვენ ხართ ევროპელი პოლიტიკოსები, თქვენ ქვეყანაში რაც ხდება და თქვენ ხართ ბისმარკების და კოლების და შროდერების შთამომავალი. სიგიჟეა სუფთა, სუფთა სიგიჟეში არიან და აქაც მიდი ჩართავ ტელევიზიებს და აი რა ხდება და აი რა ხდება. რა რა ხდება? 15 ქართველი დააკავეს გერმანიაში. აიო, ბანდიტები დავიჭირეთო. აიო, გამოაგდეს კადრები და პოლონეთში. ტიტულები გამოყარეს იქიდან, უი რა გააკეთეს ამ დროს? რასაც მიგრანტები იქშვებიან, რასაც ავღანელები, სირიელები, პაგე და ბანგლადეშელები, ვინ არ შვება? მილიონობით YouTube-ზე ვიდეო დევს. გერმანელები თვითონ წერენ. კი. დავარცხნილ ქვეყანას რა უკრეს? 400%-ით გაიზარდაო. საოცრება ხდება ბატონო გურამ და ჩვენ ვართ ესე იგი, ჩვენ გადაუხვიეთ ევროპულ გზას. ჩვენ ვიდით? ჩვენ ევროპაში რატომ უნდა წავიდეთ? ჩვენ საქართველოში ვართ.
Ჩვენი ქვეყანა საქართველო არის და მე ევროპაში. Კი, კარგი, რაც არის, ის უნდა ავიღოთ, ყველაფერი მიიღოთ, მაგრამ ევროპაში წასვლა, მივდივართ ევროპაში, ადეგაც სადაცგინდა იქცად. Თუ შენ ევროპაში არ მიძიხარ და აგინდა ცხოვრება, მე მთელი ჩემი ცხოვრება მსახურობდი იმ საბჭოთა ჯარში და სად არ ვიყავი, რომელ იმაში არ ვიყავი და ერთი სული მქონდა, როდის ჩამოვიდოდი და საქართველოში ვიქნებოდი. Და არსადაც არ წავსულა და არსაო რა, საშუალება არ მქონდა. შესანიშნავი საშუალებები მქონდა. Არა, და დღეს მე ხარ. Არა, და რა, ციბატონო გურა. Იმას გიგრძალავე რომ რამე რომ გაიხსენოთ, რაც იყო იქ. Და საბჭოთა კავშირში თუ რამე არისო, კარგი და სოციალურ სისტემაში თუ კარგი რამე არისო, მაშინ რატო დაიტოვა ნახევარმა ევროპამ, წარმატებულმა სკანდინავურმა ქვეყნებმა, რატო დაიტოვა სოციალიზმის ეს მთავარი პრინციპი, სოციალური ლიფტები, განათლება, შრომითი უფლებები, არ ვიცი მე, რატო დაიტოვა მაშინ? Да, ყველაზე დიდი მედიცინა, ყველაზე დიდი აი მართლაციბნელი რა არის, ციბატონო გურამ? ორმაგი სტანდარტი. ოღონდ ეს აღა ეს არის პირდაპირი ორმაგი სტანდარტი. და რას ეხება ეს? Ანუ მე ვამბობ, რომ ევროპული ჩემთვის, აი მაგალითად, ევროპაში რაც მომწონს, რა არის ევროპაში კარგი. ევროპაში დედიშენი შვილი ხარ, მაგალითად ვამბობ. გაბედე და გაუბედე ის პოლიციას, რასაც დღეს ხოშტარია უბედავს საქართველოს პოლიციას. ანატოლის. კი ბატონო, აი მაგალითად, ევროპაში სასამართლოს კანონის უზენაესობა და სასამართლოში მიუმეტეს მთელი საერთაშორისო სამართალი ამ მომახო ძის გააპარტახა რომ გესმის, მაგრამ მაინც კანონი და კანონის აღსრულებელთან ურთიერთობა დარაშაული და საჯარო. მე ვამბობ რომ ამას კი ბატონო ამასთვის ზათავარ არა ის გეორება არა ცესკოს თავმჯდომარეს აი წარმოიდგინეთ ეხა გერმანიაში ამას ხო არის არჩევნების როგორც ქვია იქ რა წარმოიდგინეთ რომ ვირმე მივიდეს ოპოზიციონერი მითუმეტეს და პირდაპირ შეასხას ანუ ფიზიკური მოქმედებად ბატონო გურა ცესკოს თავმჯდომარე კი არა რომელიმე კერძოს დაწესებულებაში შეხვიდე და მიმტანს რომ შეურაცხყოფა მიაყენო მიმტანს კი არ ვაკრინებ კაცო რა მნიშვნელობა აქვს აი უბრალოდ მიმტანს რომ შეურაცხყოფა მიაყენო ჩვეულებრივად კანონის წინაშე პასუხი უნდა აგო მომჭივანი იქნება თუ ასე შემდეგ და ჩვენ რატო ვართ ვერ გამიგე რატო გვიყურებენ კიდე გვიყურეთ ბანანის ხელს იმას თო რა ქვია არა მე ვერ ხვდები ბატონო გურა აი თქვენ რომ რამე გაიხსენო და ეს რამე არის გმირობები ეს რამე არის ის რომ ქართველმა გააკეთა ისავთაკავის სისტემაში 60% მეცნიერება ქართველები იყვნენ ჯარი გენერლები აგერ კაცი რას ამბობს პაუზე დავიწყეთ ლაპარაკი ხო მისი ისტორიაში 100 რამდენი წელი ამაპატეთ? რამდენი წელი გავიდა? 162 წლის ისტორიაში აი საერთ აი ამ ტაუს ამ აკადემიამ 500-ზე მეტი გენერალი მისცა. გენერალი მისცაო, აი მეტი რა, ოფიცრებზე, პოლკოვნიკებზე, ანუ გენერალი მისცა, რომელმაც გმირობები ჩაიდინეს და იცით რამდენი აქედან გმირი მეორე სამამულო ომში განსაკუთრებით? ხო ისა, მეორე ის დათვლი არა რუსეთ-იაპონიის გმირებს და რუსეთ-იაპონიის გმირები და ეს რატო არის? რატო არ ამაკ? მე უფლება ვილაპარაკო ჩემ გაკეთებულზე, ჩემი ქვეყნის გაკეთებულზე, ჩემი წინაპრის გაკეთებულზე. ბატონ გურამს რატო არ აქვს უფლება ვილაპარაკოს საბჭოთა კავშირის დროს, რაც იყო აი სამხედრო გენერალ იმ აკადემიას რაც დაამთავრა. ეს გაკეთებული არ არის? აბა ომი, ის ომი ფაშიზმის წინააღმდეგ ვინ მოიგო ხალხო იქ არ მონაწილეობდე თქვენ ის მაგრამ ვის ველაპარაკებს ეს ის ხალხი არა რომ ამბობს ჩვენ რა შუაში ვარ სამამულოთანო კი 300,000-ზე მეტი დაღუპული ქართველი რა შუაშია თურმე და დიდი ბოდიში დღეს რო გამოდიან ეს ლიბერალები თუ ვიღაცები თქვენ სად იყავით მართლა ალბათ ბულავკიანი მაისურები გეცვათ აი გადაბმული ბულავკიანი მაისურები გეცვათ ჩვენ გველაპარაკებით რომ ჩვენ ევროპა არ ვიცით თურმე და თქვენთვის მე მაგ პირადად ნანახი თვითრინავის ბილეთი ხელში რომ გეჭირათ დიუტი ფრიში დაბრეულები იყავით უკვე ვერ ხვდებოდი თქვენი ქვეყანა დატოვეთ ნეიტრალურ ზონაში ხართ თუ სად ხართ და გეითი რა არის არიცოდით აი ეს ხო იცით კარგად და რომელი წლებია ვიზე ლაპარაკობთ ხალხო თქვენ მართლა რა გონიათ ეს რაღაცა ცოდნა რო გაქვთ გადახედეთ ამ სტუდიაში ახალხი მოდის
Рав Сапати сацемо халхи модис. Рагори Сапати сацемо адамяния, батони Гурам Николаишвили. Ткен рагонияк Джон Махашаликашвили, ткен имдени ар гагигиет эс касируа шехведрили. Та НАТОзе ро мушаобднен. Та рато гоният ро марто ткеницит. Ан ами ткен мшоблебс араqenebs шеурацқопас. Ткен цинапрэбс араqenebs шеурацқопас. Ту араფერი арихо сабчота кавшири. Ту мапатиед эсе гитхдебат ро сабчота кавширис да сабчота генерлеби да екимеби ариан. Им датовебул ткен мамэбс да дедэбс ро гадасэс бинеби. Рато цхоуропт им сахлэбши. Рато цхоуропт им сахлэбши. მე ხო არ გეუბნებით პურს რატო ჭამო თუ რუსებს აგინებ, მაგრამ საბჭოთა კავშირს აგინებ, კომუნისტებს აგინებ და мама თქვენს ბინა, დაჩა, ყველაფერი გადასცა იმ სისტემამ. ვერ უხდები ბატონო გურამ, რამეს ვიგონე? თამარ ჩარკვიანი თუ თაკო ჩარკვიანი. დღე და ღამე გამოდის და აგინებს კომუნისტებს სისტემას და დიდი ბოდიშით თქვენ საპატივსაცემო მამას იქნება თუ დედას ვინ მისა, ვინ დაუფასა, ვინ რომელი ეპოქის დროს გახდნენ ცნობილი მწერლები, მწერთა კავშირის საზოგადოების თავმჯდომარეები? მაპატიეთ ერთსამით, როდის? გურამ ნიკოლაიშვილმა დაგნიშნათ? მე დაგნიშნეთ? თუ ვინ დაგნიშნათ, აკვია, ცოტრე მარღიამ დაგნიშნათ? ან ილია ლობჩანიძემ დაგნიშნათ? ან მიშავს ვინ დაგნიშნათ? ინტერეს კოტე მიკაძე იყო, ბატონი კოტე მიკაძე იყო და ბატონი თემურ მაისურაძე იყო აქ. რამე ისეთი თქვენს რაც გაოგრებული ვარ. აი რატომ გონიათ რომ მარტო თქვენიცი და ჩვენ არაფერი არ ვიცით, ამ ადამიანებს არაფერი არ იციან. ამაზე მეტად გტკივათ გული? ფულია თქვენი ინტერესი, სწორად თქვა ბატონმა კოტე მიკაძემ. ფულია ინტერესი სამწუხაროდ ამ ახალგაზრდების გამოთაყვანების. ფულია, მიზანი არის რომ რაღაცა მიიღოთ. სხვა შემთხვევაში გამორიცხულია. აი ეს არის მთელი ანი და ბანი ამ ყველაფრის. თორე ის კი არა რომ ავეხ მე ბნელი ვარ, მოდით პირდაპირ ეთერში, რამდენ ენაზეც გინდათ. დაახლოებით სამ ენაზე შემიძლია მე გელაპარაკოთ. ალბათ ბატონი გურამსაც შეუძლია სამ ენაზე გელაპარაკოთ. მომზადით ჩვენთან ნების ხუთ ენაზე და სადაც გინდა ვიპაექროთ, ოღონ ფაქტებით. არა ისტორიის დამახარებით ფაქტებით. მაგრამ რა უნდა თქვათ? მართალია, ძალიან ცნობილმა კაცმა თქვა, ესეც ბატონი კოტე მიკაძესგან ვიცი, ძალიან ძნელია დემაგოგთან დებატებში ძალიან ძნელია ყოფნა და რატო? რასაც ის იკადრებს, იმას შენ ვერ იკადრებ ბატონო გურამ, თქვენ ვერ იკადრებ და ალბათ მეც ვერ ვიკადრებ. ამიტომ დამარცხებული გამოხვალო ამბობენ, მაგრამ ვერ უნებდები ვისთან დაუმარცხდება ბატონო გურამ. ვინ შეხედეთ რას აკეთებენ? შეხედეთ ვის შეუძლია თქვენზე თქვას რომ თქვენ არაფერი არ იცით, იმიტომ რომ საბჭოთა გენერალ ლეიტენანტი ხართ. და მე მიბრუნდება ექვთიმე თაკაიშვილის ძეგლს მაპატიე და მიაშარდავს და ამას სიტყვის თავის და გამოხატვის თავის უფლებაო გადავკეტეო და რა მოხდაო? ესენი რუსებს ღორებს ეძახიან და ერთი წამით რომ გააღონ რუსული სადარბაზო, ან რუსის ოჯახში შევიდნენ, შეიხედონ, როგორი წესი ცხოვრობენ. ან ბელორუსიაში რა ხდება ქუჩაში? აი არ ვიცი, რა გონიათ ამათ? არ ამათ მართლა ის გონიათ სამწუხაროდ რომ 27 მანეთად და მასხრად რო აიგდეს ეს. რომელი თქვენ წახვალ ჯერ 27 მანეთად გაფრინდები და მე რუს მანდილოსანს და გოგონას დაელაპარაკებით გონიათ თქვენ და ვინმე თქვენ მოგისმენ? ცოდნა, განათლება და ფაქტებზია საუბარი. სხვა შემთხვევაში აგებურთი და მოედანი. ღია ეს ეთერი. მობრძანდით და ელაპარაკეთ, თაობებს ელაპარაკეთ. გამიგზელდა სამწუხაროდ, მაგრამ გული მткиვა ამაზე. იმიტომ რომ გველაპარაკებით რაღაცებზე და მე აი მიუფრინავ ხვალ მაგალითად გერმანიაში, სახში მივდივარ. და ვიცი რა მდგომარეობაც არის იქ. მაგრამ ეს იმას არნიშნავს, რომ ვიცი უმძიმეს სიტუაციაშია. ქვეყანა რომელიც თითოეული მოქალაქე, თითოეული გერმანელი თუ არა გერმანელი, რომელიც არის გადამხდელი კეთილსინდისიერი, მესამე დააჩოქეს მუხლებზე ეს ქვეყანა. მესამე დააჩოქეს მუხლებზე ეს ქვეყანა ხალხო. და რა არის ხა, რაზე უნდა ვილაპარაკო? ჩვენ არ გვქვია გული? და ჩვენ არ ვიცით რაღაცეები? სიბნელეში თქვენ ახართ. აი როგორ სიქცევით იქ 5-6 კაცი, სიბნელეში თქვენ ახართ. და როგორ მინდა რომ ქართულმა ხელისუფლებამ, საქართველოს ხელისუფლებამ უმკაცრესად, პრინციპულად
მიიღოს გადაწყვეტილება, რომ შევიდეს პარლამენტში, აღასრულოს რაც თქვა და პოლიტიკურად საბოლოოდ გაასამართლოს ეს არამზადები. ადამიანები, რომელიც მეტასტაზებივით არიან შემოსეული სამშობლოს ჩვენ ქვეყანას და ხალხი, რომელიც მთელი 9 წელი სისხლზე ადამიანის გუამებზე გადაიარეს, გამდიდრდნენ. სერიოზული შემოსავალი აქვთ. და ისევ დღეს ჩვენ გვამუნათებენ და ჩვენ გველაპარაკებიან. აი სწორია, რასაც ამბობს გურამ ნიკოლაიშვილი და სხვა ვისამ სტუდიაში მოდის. დია ხელისუფლებაზე თუ რამეა სათქმელი და მოსათხოვი, პრინციპულად კანონის ყველა ზომით და უმკაცრესად დასაჯოს აი ეს არამზადები, რომლებიც იქ ამას აკეთებენ, რომლებმაც დაგვაპირისპირეს შვილები, მამებს და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. ცოდნი და განათლებით, ოღონ ეს ყველაფერი გავაკეთოთ პრინციპულად, ცოდნი და განათლებით. დიდი ბოდი, ცოტა ემოციურად მომიწია დამთავრება ბატონო გურა, მაგრამ ნუ არის რაღაცები, რაზეც ალბათ მომიწევს. არა, ყველაფერი დიდი მადლობა თქვენ. სათქველი უნდა ითქვას. აქვე უნდა ითქვას ერთი რამე, რომ ჩვენ დიახ, მე მიემგზავრები გერმანიაში, მაგრამ ბატონი გურამს ჩვენ გააცემები არ გაჩერდება, მე გერმანიდან მექნება ასევე ინტერაქტიუზე ჩართობი, მინდა მე ჩვენ სამაზდა მაყურებელს უთხრა, სხვა შორის იქიდან მართლა მოგასწვით იმ ინფორმაციას, რაც იქ ხდება და ბატონ გურამსაც ამშაბათ შეუძლებელი იქნება გადაცემა, სხვა შორის ერთ-ერთმა ადამიანმა მოგწერა, ну ისე რა, ხუმრობით, მაგრამ კარგია რომ მიდიხართო, თქვენ რო არ ხართო ბატონ გურამთან სამაყო გენერალები მოდიანო და ბატონ გურამ ეს გამიხარდება იგივე ბატონი შერვაშიძე და ბევრი ძალიან და ბატონ გურამ ნიკოლაშვილს ექნება რა თქმა უნდა გადაცემა, მე გემშვიდობებით ეთერში აუცილებლად გამოვჩნდები, მშვიდობას გისურვებ და სიკეთეს გისურვებ. დიდი მადლობა, მაპატიეთ ემოციებისთვის, მაპატიეთ თქვენს ბატონო გურამ, არა ვქნა, მაგრამ თქვენ ახლა დღეს თქვენი დღე არის თან, მითუმეტეს სარაკეტო ჯარების და артиლერიის დღე იყო, რომელიც მიულოცეთ რა თქმა უნდა და ყველას ულოცავთ და უღრმესი მადლობა ყველა სამხედროს, ვისაც თავისი ქვეყნის артиლერიის ორი დღესასწაული მაქვს პირადად მე. ხო. მარტში ქართული артиლერია. ქართული артиლერია და დღეს და ყველა დამსახურებულად არც ერთი არ ყველა ბრძოლების გამოვლილი და ბრძოლით დაამტკიც артиლერიამ, რო ის არის სახეობა ჯარის, რომლის გარეშე არც ერთი სხვა სახეობა უბრალოდ იმ მიზანს არ მიაღწევს, რასაც გამარჯობა ქვია. დიდი მადლობა და გამარჯვებები და მე მინდა კიდე ერთხელ დიდი მადლობა გითხრათ ღამემ შვიდობის მომავალში ხოთ რამდე ნახვამდის. კარგად დაანებოდეთ.